შენ ისეთი ლამაზი და მშვენიერი ხარ. სამწუხაროა, რომ ფასდაკლებაზე არ წამოხვედი. ფასდაკლებები გასაოცარი იყო. არაფრის ყიდვა არ მჭირდებოდა, უკვე ყველაფერი მაქვს. ო, ამელკა, შენ არ გესმის, გიცნობთ თქვენ. უამრავ ტანსაცმელს ყიდულობთ. შემდეგ ისინი უბრალოდ დევს. ღმერთო ჩემო. ო, ამელკა, მანდ რა გაქვს? თოჯინა ძალიან მაგარია. აბა მაჩვენე. უჩვეულოა, არა? რა? ამელკა, მოიცადე, იცი ეგ როგორი თოჯინაა? ჩვეულებრივი თოჯინაა. სახეებზე რა გჭირთ? თითქოს მოჩვენება დაინახე. საიდან გაქვს ეს თოჯინა? ხის ქვეშ ვიპოვე. ხო, ისევ გართობა იწყება. ცუდადა გვაქვს საქმე. მასთან ერთად რაღაც ბარათიც იყო. გამარჯობა, ამელკა. გილოცავს, ამ მტრის არ დადეგებს. მიიღე ეს თოჯინა საჩუქრად. საყვარელი ბონი 2. ის ძალიან მხიარულია და თამაში უყვარს და ის შენს ცხოვრებაში ბედნიერად იქცევა. საყვარელი ბონი 2? მართლა გაიგე? უარესი ვერც იქნებოდა. მომეცი თოჯინა, სწრაფად უნდა მოვიშოროთ. სულ გაგიჟდი? ეს ჩემი თოჯინაა. ამელკა, ის პრობლემების გარდა არაფერია. საიდან მოიტანე? მერე აგიხსნით. ეს თოჯინა დაუყოვნებლივ უნდა გადავაგდოთ. წამო მართა, თოჯინა სახლიდან გავიტანოთ. თოქს ავიღებ და კვანძი დღეზე მივაკრავ. სულ გაგიჟდით? მერე მადლობას გადაგვიხდი შენი გადარჩენისთვის. ბოლო ჯერ გაფრთხილებ. დააბრუნე თოჯინა, თორემ აღარ დაგელაპარაკები. ბოდიში, მაგრამ ამ თოჯინის ადგილი აქ არ არის. კარგი მეგობრებო, ჩხუბი გინდათ? დაე ასე იყოს. მოდი ბოდზე მივაბად. კარგი. მზადაა. მოიცა, რა უფლებით წაიღეს ჩემი საჩუქრები? ამას ასე არ დავტოვებ. ეს თავხედობაა. კარგი, როგორც ჩანს მოვიშორეთ. ნამდვილად კარგად შეკარი. რა თქმა უნდა, ხუთი კვანძის ტექნიკით არასდროს არ გაიხსნება. იმედია მასე იქნება. წავიდეთ. ამელკა, მოიცადე. არ გეწყინოს, ეს აუცილებელი იყო. მოიცა. თუ მოგვისმენ, ყველაფერს აგიხსნით. როგორც ჩანს, სერიოზულად განაწყენდა. არა უშავს, დამშვიდდება და მერე მოუყვებით, რომ ეს დაწყევლილი თოჯინა იყო. შემდეგ კი იგი ყველაფერს მიხვდება. კი, ახლა იყოს განაწყენებული თუ უნდა. მოიცა, ერთი მართას და ლეოს საჩუქრები ამეღო და გადამეგდო. შევხედავდი რას იზამდნენ. როგორ ვასწავლო ჭკუა? თოჯინა? აქ საიდან გაჩნდი? მართა და ლეო ალბათ გონს მოეგნენ და თოჯინის დაბრუნება გადაწყვიტეს. კარგი, საყვარელო ბონი, ახლა აქ დაჯექი და მერე გადავწყვეტ სად დაგდო. ამელკა უკვე მოვიდა. გითხარი, დიდხანს არ იქნება განაწყენებული თქო. შეიძლება შემოგიერთდე? აღარ ხარ ჩვენზე განაწყენებული? თქვენ ხომ გააცნობიერეთ თქვენი დანაშაული. მე კი გაპატიეთ, მშვენიერია. ახლა გავერთოთ. ამელკას მიეცი. მართა, საერთოდ არ იცი თამაში. შეხედე როგორი დახრილი არის შენი კოშკი. და რა? ამელკა, კუბიკი დაიჭირე. მიდი ამელკა, დაიჭირე. ამელკა, ბოლო ბლოკი. მიდი, შენ ეს შეგიძლია. იეს! ბაშა! იეს! მე რატო? იმიტომ. თოჯინაზე რისი თქმა გინდოდათ? ბოლო ჯერ საყვარელმა ბონმა პირველმა გამოწვევა შემოგთავაზა. ის სახლში მოძრაობდა და გვაიძულებდა მასთან გვეთამაშა. ამელკა, ვიდეო არ გინახავს? მეგობრებო, თუ თქვენც არ გინახავთ, ახლავე უყურეთ. თოჯინა თავისით როგორ დადიოდა? ხო, დაწყევლილია და მაგიტომ. ალბათ რაღაც დემონმა შეიპყრო, ან სხვა რამ. მაშინ რატომ დააბრუნეთ? ჩვენ არაფერი დაგვიბრუნებია. ეს თოჯინა ახლა ჩემს ოთახშია. თქვენ არ დაგიდიოთ იქ? სერიოზულად ამბობ? ის ამ სახლშია? კი, ახლავე მოვიტან. თოქის გახსნა როგორ მოახერხა? კარგად მოუმზადებიათ პრენკი, მაგრამ მე არ ვაპირებ ამის დაჯერებას. ჰეი, ის აქ იყო. ვინ გადაადგილდება? ჰეი, შუქია ანთე. ეს რა ჯანდაბაა? დამეხმარეთ! მართა! ლეო! აა! აა! ეს თოჯინაა, ამელკა დაიჭირა. კარგი, მე იქ არ წავალ. ჩვენ უკვე ვიცით რას უნდა ვქნათ, ამელკამ კი არ იცის. რა მინდოდა აქ რომ მოვედი? ამელკა, კარგად ხარ? სად არის თოჯინა? რა თოჯინა? დაწყევლილი თოჯინა. მის წასაყვანად არ მოხვედი აქ? პრანკი მოგიწყვეთ. არანაირი თოჯინა არ იყო. კარგი, ამელკა, მაგარი ხარ, კინაღამ ჩავიფსი. ხო, მართლა, შეგვაშინე. გილოცავ, მაგარი პრენკი გამოგივიდა. კარგი იყო. მიყვარს პრენკები. ამელკა, დარწმუნებული ხარ რომ თოჯინა არ არის? კი, შეგიძლია დაწნავდე. სხვათა შორის ამელკა, მაგარი მაკიაჟია. მაგრამ როდის მოასწარი მისი გაკეთება? კარგი, ეს ძალიან მსუბუქი მაკიაჟია. კარგი, უნდა დავმშვიდდე. საშინლად შემეშინდა. წამოდი, შოკოლადის ნამცხვარი ვჭამოთ, ვიტამინებით არის სავსე. ნამცხვარში ვიტამინებია? ეგეთი ფიქრი მომწონს. კარგი, წავედით. ნამცხვარზე უარს არ ვიტყვი. ამელკა, მოდი ხარ? თქვენ წადით, მე დაგეწევით. წინ ბევრი გართობა გველის. წავედით. სად დაგტოვო რომ ვერავინ გიპოვოს? საწოლის ქვეშ. მერე უკეთეს ადგილს გიპოვი. მოიცა, ახლა კი გავისეირნებ. ლა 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 ლა. ო, რა გემრიელი ნამცხვარი იყო. გეთანხმები, მეტი უნდა ვიყიდოთ ხოლმე. მეც მინდა ნამცხვარი. 100 წელია ტკბიდეული არ მიჭამია. ამელკა, დღეს დილით ნამცხვები უკვე შეჭამე. ბოდიში ამელკა, დიდხანს მოუნდი და მე და მართამ მთელი ნამცხვარი შევჭამეთ. რა? მთელი ნამცხვარი შეჭამეთ და არაფერი დამიტოვეთ? როგორ გაბედეთ? ჰეი, დამშვიდდი, ეს უბრალოდ ნამცხვარია. ნამცხვარი მინდა და ახლავე მინდა. ახლა მაღაზიაში წავალ, უბრალოდ არ გაბრაზდე. მეშინია. მართლა? ძალიან საყვარელი ხარ, ლეო, ჩემო ძვირფასო. ძალიან საყვარელი ხარ, ლეო. საშინლად ჟღერს. უბრალოდ კოლას ბოლომდე დავლევ და წავალ. შენ ხომ დამპირდი რომ მაღაზიაში წახვიდოდი. ნამცხვარი მინდა და ახლავე მინდა. კარგი, კარგი, ახლავე წავალ. შეგეძლო დაგეცადა, სანამ დალევდა. მეზიზღება ლოდინი. სახლში უამრავი წასახემსებელია. ლეოს ნამცხვრის საყიდლად გაგზავნა არ არის საჭირო. მე ნამცხვარი მინდა. კარგი, მესმის. უბრალოდ ნუ ნერვიულობ. თამაშს გთავაზობ, სანამ ლეო ნამცხვრით დაბრუნდება. კარგი, მოდი ვითამაშოთ. რა ვითამაშოთ? მოდი ფეიერვერკები ავაფეთქოთ. არა, მე არ მინდა. არ მიყვარს ფეიერვერკები. თუ გინდა თავად გადი და ააფეთქე ფეიერვერკები. რატომ უნდა გავიდეთ გარეთ? სახლშივე შეგვიძლია ავაფეთქოთ. გაგიჟდი? ამაზე ნუ ილაპარაკებ. მაყურებლებო, თქვენც რაღაცთუს არ უნდა გააკეთოთ ეს. არ მოусმინოთ ამელკას. მართა, მოსაწყენი ხარ. კარგი. მოდი სხვა რამე ვითამაშოთ. ესე იგი ფეიერვერკები არ გინდა. მოვიფიქრე ძალიან საინტერესო თამაში. ადექი? რა თამაში? წესები რა არის? ამოცანა? უბრალოდ უძრავად იდგე. თამაშს რა ქვია?. გაჩერდი, არ იმოძრაო. ლეო. დაბრუნდი? აქ რა ხდება? მე და მართა ვთამაშობთ. ვფიქრობ, ეს სახიფათო თამაშია. სისულელე. თუ გართობას ვაპირებ, მაშინ ცოტა ტანჯვაც უნდა იყოს. ლეო, მიყიდე ნამცხვარი? ხო, იცი, ნამცხვარი იმდენად გემრიელი იყო, რომ მთლიანად ამოყიდული იყო. ამოყიდული? კი, არც ერთი არ იყო დარჩენილი. დანარჩენი ნამცხვები ვინ იყიდა? წავიდეთ და წავართვათ. ის ჩვენია. ამელკა, ხუმრობ, ხო? ხუმრობ? არა, მე საერთოდ არ ხუმრობ. ნამცხვარი მინდა და ახალვე მინდა. კარგი, ნამცხვრის წართმევა კარგი იდეა არ არის. მოიცა, ამელკა მისმინე, ჩვენ დამოვაცხობთ. ხო, ზუსტად და არავის ცემა არ იქნება საჭირო. შეგიძლიათ გააკეთოთ? კარგი, მე კი ამასობაში ახალ თამაშს მოვიფიქრებ. ლეო, არ ფიქრობ, რომ ამელკა უცნაურად იქცევა? უცნაურად იქცევა რბილი ნათქვამია. საშინლად იქცევა. რაღაცნაირად ცვალებადი ხასიათი აქვს. იცი? კინაღამ მომკლა. სამზარეულოში წავიდეთ. აბა კიდევ რა გჭირდებოდა ნამცხვრისთვის? ნამცხვარი შედგება კრეპებისა და კრემისგან. გვაქვს თუ არა ნამცხვრის კრეპები და კრემი? ნამცხვრის გამოწყობა შეგიძლია, ხო? წარმოდგენა არ მაქვს. მეგონა შენ იცოდი, რადგან შენი შემოთავაზება იყო. მეც არ ვიცი როგორ გავაკეთო. როგორც ჩანს, საქმე ცუდად გვაქვს. რაღაც უნდა მოვიფიქროთ. რა მშვენიერია ცოცხალ გოგოდ ყოფნა. ო, მაგრამ ეს სხეული ისეთი სუსტია. როგორ მოგწონს თოჯინად ყოფნა? დამიბრუნე ჩემი სხეული, შეგიჟო, ბოდიში, მაგრამ ძალიან მომწონს. შენ ძალიან მაგარი ხარ. უფლება არ გაქვს. ო, თოჯინებს არანაირი უფლება არ აქვთ, ასე რომ რასაც მინდა, იმას გავაკეთებ. მე რა მომივა? ისე იცხოვრებ, როგორც მე ვცხოვრობდი. ან მტვერს დააგროვებ რომელიმე სხვენში და მარტო იქნები. ან ოკეანის ფსკერზე იწვები. ოკეანის ფსკერზე? ო, დამღალე უკვე. შენს ადგილას წადი. წავალ და ვნახავ, როგორ არიან ჩემი ახალი მეგობრები. მაინტერესებს კიდევ როგორ შემიძლია მათთან თამაში. ესე იგი, ორი ჭიქა შაქარი, ორი კოვზი გამაფხვიერებელი. მოიცა, ეს რა არის? არ ვიცი. აბა, მზად არის ჩემი ნამცხვარი? ჯერ არა. ამდენი ხანი რატომ დასჭირდა? ნამცხვარი 10 წუთში არ მზადდება. კარგი, გადავიფიქრე. სხვა რამეს შევჭამ. რამე მოვიმზადეთ. ამელკა, ხელები არ გაქვს? თავად მოამზადე. ნუ იქნები თავხედი. აბა, გაიმეორე რაც ვთქვი. არა, არა, არაფერი. ძალიან კარგი. ახლა ჩემი წესებით ვთამაშობთ, ასე რომ წადით და საჭმელი მოვიმზადეთ. რას იყურებით? მეტი საჭმელი მომიტანეთ. ამდენი როგორ შეჭამა? არ ვიცი, ამელკას ამდენი არასდროს უჭამია. მეტი, ამელკა, უკვე ყველაფერი შეჭამე. მაგიდაზე მხოლოდ ხილიღა დარჩა. არ ვიცოდი ასეთი გემრიელი თუ იყო. ახლა კი თამაში მინდა. დავიღალე, აღარ მინდა კიდევ თამაში. არც მე. იქნებ დავისვენოთ, ფილმს ვუყუროთ. მოიცა, უნდა გამართოთ, თორემ ინანებთ. ამელკა, უკვე მარტო ბრძანებებს იძლევი. ხო, ჩვენ შენი მსახურები არ ვართ. და შეწყვიტე ჩემთვის ამელკას დაძახება. რა დაგიძახოთ? თქვენო უდიდებულესობა? დამიძახე ბონი. ეს სახელი უფრო მომწონს. მოიცა, რატომ ბონი? იმიტომ რომ ეს ჩემი სახელია. კარგი, გეთამაშებით, უბრალოდ დამშვიდდი. მოდი ცხვერი კარტოფილის თამაში ვითამაშოთ. კარგი, ეგ თამაში მომწონს. ცხელი კარტოფილი მოამზადე. კარტოფილის მომზადება რად გვინდა? ბურთი გვჭირდება. ცხელი კარტოფილი რომ გქონდეს, ასე უფრო სახალისოა. ჩვენ ხომ მასე დავიწვევით? ასე ბევრად უკეთესია. წავალთ, კარტოფილს ვიყიდით. კარგი, ვერაფერი გავიგე, თითქოს ამელკა შეცვალეს. ყველაფერს მივხვდი. ამელკას ჩვენზე შურის ძიება უნდა იმ თოჯინის გადაგდების გამო. რასაც აკეთებს, ზედმეტად სასტიკია. ის პრენკავს, საკუთარ თავს ბონიც კი უწოდა. ჩვენი შეშინება უნდა, რომ ჩვენ დავიტანჯოთ. და ეს ყველაფერი სულელი თოჯინას გამო. ეს როგორ ბძულს ეგ თოჯინა? უმჯობესია სახლში ბოროტი ამელკა გვყალდეს, ვიდრე დაწყევლილი თოჯინა. მაგაში მართალი ხარ. მოდი მასთან ერთად ვითამაშოთ. ამელკა გასაგებია რატომ არის ასე. კარგი. აბა, იპოვეთ კარტოფილი? კი, გამახსენდა, სამზარეულოშია. ხო და მოხარშეთ სწრაფად. ლეო, კარტოფილი. ფრთხილად იყავი, თავი არ დაიწვა. მგონი ერთიც საკმარისია. წავიდეთ. შესანიშნავია. ახლა ვითამაშოთ, სანამ გაცივდება. მოიცა, იქნებ წესები გვითხრა? სწრაფად ვესროლოთ ერთმანეთს კარტოფილი და ვინც ვერ დაიჭერს, მიწაში დავმარხავთ. მოიცა, მიწაში დავმარხავთ? გადატანითი მნიშვნელობით გულისხმობ, ხო? არა, ნიჩაბი უკვე მოვამზადე. რანაირად უჭირავს? ისე მცივა, რომ ეს კარტოფილი ძლივს მათბობს. ძლივს! მცივა? სახლში ხომ თბილა? მოიცა, შეწყვიტე ლაპარაკი და თამაში დავიწყოთ. მარტა! ვაიმე, ვაიმე! ახლა გარეთ გავიდეთ. ჩვენ დაგმარხავთ. იქნებ არ გვინდა? წესები წესებია. ეს სასტიკი თამაშია. კარგი. იქნებ ლეო არ უნდა დავმარხოთ? ის სხვა თამაშებშიც გამოგვადგება. შეძელი ჩემი დარწმუნება. სამში თამაში ჯობია. გადი მართლა ლეო, რომ შენთან თამაში სახალისოა. გირჩევთ რამდენიმე სამაგიდო თამაში ვითამაშოთ. არ მინდა, მე ძალადობრივი თამაშები მიყვარს და მე არა, არ მაინტერესებს. დამალობანას თამაში მინდა. გამორიცხვით. გამორიცხვით? ეგ რას ნიშნავს? ისინი ვინც ცუდად იმალებიან, ცხოვრებიდან ირიცხებიან. მე მოვძებნი. დავიწყოთ. მოდი გამორიცხვების გარეშე ვითამაშოთ. და მოდით ის გარეშე ვითამაშოთ. 10-მდე დავითვლი. კარგი. ჯობია კარგად დაიმალოთ. 1 2 3. შენთვის სხვა ადგილი იპოვე. 9 10. ვინც არ არის დამალული, ჩემი ბრალი არ არის. მეგობრებო, თქვენთან ერთად გავერთე, მაგრამ უკვე დამღალეთ. სხვა ბავშვებთან ერთად მინდა ვითამაშო. მსოფლიოში იმდენი განსხვავებული ბავშვია, რომ ყველასთან მინდა თამაში. ლეო, გიპოვე, რაც იმას ნიშნავს, რომ გამოირიცხე. მიშველეთ! მართა, პრობლემები გვაქვს. ამელკას ჩემი მოკვლა უნდა. ვიცი რომ გეშინია, მაგრამ ის უბრალოდ გვაშინებს ამ თამაშებით. არ გვაშინებს, მან მართლა მომიქნია. მე რომ არ გავქცეულიყავი, მოვკვდებოდი. ნუ თუ ის მართლა იმდენად გაბრაზებულია თოჯინაზე, რომ მზადაა მოგკლას. მართლა ასეა? ასევე წითელი თვალები გქონდა, მართლა გეუბნები. წითელი თვალები? თოჯინასავით? კი. მოიცა, იქნებ თოჯინამ ამელკა შეიპრო. მაშინვე რატომ ვერ მივხვდით? ამელკა ხომ მასე არასდროს იქცეოდა. მოიცა, ახლა რა უნდა ვქნათ? როგორმე უნდა გავაღვიძოთ ამელკა. გთავაზობ მისი სახელი ვიყვიროთ, სანამ ამელკა გონს არ მოეგება. არ ვიცი, შეიძლება იმუშაოს. გახსოვს შენ იპოვე ამ თოჯინებზე ისტორია, იქნებ რამე წერია? გამოდით მეგობრებო. ბონის ნუ ალოდინებთ. მართა, სწრაფად მოძებნე. ლეო, შეწყვიტე მაგის გაკეთება, მაწუხებ. ამელკა უკვე აქ არის. კარგი. კარების შემომტვრევას ნუ მაიძულებთ. მართა! ვიპოვე. რა წერია? საყვარელი ბონი ორი თოჯინა გაცილებით საშიშია, ვიდრე საყვარელი ბონი ერთი. მას შეუძლია ადამიანების შეპყრობა. საყვარელი ბონი ორი ახლახანა მოიყვანეს ფსკერიდან ტიტანიკზე ასათი წლის განმავლობაში იწვა. ვინც თოჯინა ნახა, დარწმუნებულია, რომ ის გემის ჩაძვივაში მონაწილეობდა. ვა, ახლა გასაგებია რატომ გამოიყურება ამელკა ასე უცნაურად. ის მაშინვე მუზეუმში მოათავსეს, მაგრამ ის იქედან გაუჩინარდა. ამბობენ, რომ ის თავის დას, საყვარელ ბონი პირველს ეძებს. თუ ბონიმ თქვენი მეგობარი შეიპყრო, თოჯინა სასწრაფოდ უნდა იპოვოთ. თუ ამას სწრაფად არ გააკეთებთ, ბონი მთლიანად დაეპატრონება სხეულს და მეგობარს ვერ დაიბრუნებთ. გახსოვს სად დავკიდეთ თოჯინა? კი, მაგრამ ის იქ არ არის. როგორ? ჩვენ ხომ იქ დავაბით ის. ამელკამ თქვა, რომ მისი თოჯინა დაგვებრუნებინა. ეს სანამ გაგიჟდებოდა, მანამდე მოხდა. კარგი, ანუ თოჯინა სახლშია? აქედან არ გავალ. იდეა მაქვს. ბონი, მანდ ხარ? კი, აქ ვარ. გელოდებით, როდის გამოხვალთ, რომ თამაში დავასრულოთ. მისმინე, მე ისეთი თამაში ვიცი, სადაც შეგიძლია იჩხუბო, ფეხი და ხელი დაარტყა. მოგეწონება? არ იტყუები? ნება მომეცი გაჩვენო, დასაკარგი არაფერი გაქვს. კარგი, გამოდი. მე არ დაგარტყამ. აბა, ეს რა თამაშია? ჯობია არ გამაბრაზო. წავედით. შეხედე, სამკუთხედით ხელს ურტყამ, წრით ფეხს და იქსით ასევე ფეხს. როგორც ჩანს არ მოგიტყუებია, თამაში უბრალოდ ბომბაა, რამდენიც გინდა, იმდენი შეგიძლია ითამაშო. მოდი აქ, ახლა შენ ნახე. წავედით, სანამ თამაშობს. აქ გაგიჟდა ამელკა. თოჯინაც სადღაც აქ უნდა იყოს. ვიპოვე. ფრთხილად იყავი, შეიძლება საშიში იყოს. ჰეი, შენ, როგორ დავიბრუნო ჩემი მეგობარი? თქვი სწრაფად. მოიცა, ლეო. შეგიძლია შეწყვიტო ჩემი შეჯღრევა? ამელკას ხმით ლაპარაკობ, ვერ მოგვატყუებ. აღიარე, თორემ მოგკლავ. ამელკა მანდ არის? ლეო, გაჩერდი. ამელკა, შენ ხარ? კი. ან სულელურ თოჯინაში ვარ გამომთვლელი. ამელკა მანდ არის? მოიცა, დაფიქრდი. თუ თოჯინის სული ამელკაშია, ეს ნიშნავს, რომ ამელკას სული თოჯინაშია. ზუსტად. მაშინვე როგორ ვერ მივხვდით? ეს თოჯინა ამას რძენია. სწრაფად დამაბრუნეთ ჩემს სხეულში. იცი როგორ უნდა გავაკეთოთ ეგ? არ ვიცი. კარგი, მოიცა. რას აკეთებდა თოჯინა სანამ ადგილებს შეიცვლიდი? მხოლოდ მალათობერი თვალები დავინახე და უკვე თოჯინა ვიყავი. შეგიძლია მბზინავი თვალები გააკეთო? არ ვიცი როგორ. ხო და სცადე. ახლა მართლა ვარ? ვა! კარგი, ამელკა მართად იქცა? ჰეი, დამაბრუნეთ ჩემ სხეულში. მართა, აბა თვალები გაანათე. ახლა ვევცდი. ო, მე ისევ მართა ვარ. მივხვდი, ამ თოჯინის მთავარი იარაღი თვალებია. გეგმას მოусმინეთ. რატომ არ ვიცოდი ამ თამაშის შესახებ აქამდე? ისინი ტიტანიკის ჩაძირვის შემდეგ არც თუ ისე დიდი ხნის მერე გამოიგონეს. მოიცა, საიდან იცი რომ ტიტანიკზე ვიყავი? მალე ისევ იქ დაბრუნდები. არა, არ გაბედო, გაჩერდი. მეგობრებო, ისევ მე ვარ. თოჯინის თვალები დამალეთ. ძალიან მაგარია ისევ ადამიანად ყოფნა. თოჯინად ყოფნა საშინელებაა. მხოლოდ ერთი წუთით ვიყავი თოჯინა, მაგრამ სრულიად გეთანხმები. ამელკა, რა კარგია რომ დაბრუნდი. შემდეგ ჯერზე, თუ მეტყვით რომ დაწყევლილია, მაშინვე გადავაგდებ, დაგიჯერებთ. ამელკა, შენი ახალი ბლუზაა დაწყევლილი. მართა, მოდი არ გვინდა. თოჯინას რას უპირებთ? არ ვიცი. მაყურებელმა გვითხრას. მეგობრებო, დაწერეთ რჩევები კომენტარებში. და ასევე მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. დააჭირეთ ზარის ღილაკს, რომ ახალი ვიდეოები არ გამოტოვოთ. ნახვამდის ყველას!